ლათინოამერიკულ ქვეყნებში პარლამენტის მხრიდან პირველი ვიზიტი, რომელიც შედგა არგენტინაში და ჩემი აზრით ეს არის ერთ-ერთი წარმატებული ვიზიტი, ვინაიდან არგენტინის როგორც სახელმწიფო აღმასრულებელი, ისე საპარლამენტო ხელისუფალიდან და პარლამენტის წევრებისგან სრული მხარდაჭერილია საქართველოს სუვერენიტეტი, მისი ტერიტორიული მთლიანობა და მიღწეული იქნა შეთანხმება, რომ არგენტინაში შეექმნება საქართველოს მეგობართა ჯგუფი პარლამენტში და ეს ვიზიტი არის საწყისი არგენტინისა და საქართველოს პარლამენტთაშორისი ურთიერთობისა და თანამშრომლობისა.